რა თქმა უნდა არ არის საჭირო. და დაგუბულდეს. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ 3 და 2 ადამიანის გაართმევს თავს თუკი გულისყურით მოეკიდება საქმეს. და ამდენი მინისტრები რომ ყავთის ხალხის წესებიდან გამეს. არა. პირადად განათლების სისტემაში ძალიან ბევრი რამეა გასაკეთებელი. ზირფესვიანად შესაძლებელია. რა თქმა უნდა მოადგილეო. რეგენია საკეთებელი. რა საჭიროა მოდუნა მოადგილეო. რეგენია საკეთებელი ახლა კიდე უნდა უმატო. მიდი არაფერი მაქვს. უნდა ყავდეს თქვენი ასრი. ერთი შეიძლება რა. 7 კი არა, ერთიც არ უნდა ყავდეს, ჩემოკარგებო, ერთიც არ უნდა ყავდეს. გატაცეთ ესე. იმიტომ რომ ეგრია, აირია ცხოვრება ეს. არ არის საჭირო. არჩული საჭირო. იმიტომ რომ ბიუჯეტი ბევრი იხარჯება. თქვენ უკვე თარიცით რომ არ არის აბდენისა მოადგილების საჭირო, რას გვიკეთებენ? აი, რას? რა საჭირო ანამდენი მოადგილეები, ანამდენი მინისტრები საშვილო. რა საჭიროა ამდენი მოადგილე? არ არის საჭირო. ვის მოადგილემ რა უნდა გააკეთოს ერთი რა საკეთებს? თქვენი აზრით ამდენი და ყავდეს? ჩემი აზრითა ორი, ჰა. მეტი არ არის. ნამდვილად არ არის. და რა კონკრეტულად? იმიტომ რომ არაფერს არ აკეთებენ. მარტო ხელფასებს იღებენ, ეგაა ჩემი აზრი. თქვენი აზრით ამდენი უნდა ყავდეს? სამი მოადგილე საკმარისია. ნამდვილად არ უნდა ყავდეს. აბა რა ვიცი, ამათა 7 კი არა 10 და 100 ყავთ, ვერ გაიგებ რა ვიცი. და რამდენი მოადგილე უნდა ყავდეს თქვენი აზრით? მაქსიმუმ 2, რა თუნდა მეტი. და აკეთებენ ისინი ხალხისთვის რამეს? 7 რუა მაშინ გააკეთებენ? ანუ აი ამდენი რომ ყავთ აკეთებენ ხალხისთვის. არაფერს არ აკეთებენ.